Умер жоба михария, мართლა михария, რომდენი ხალხი მოვიდა, სიმართლე გითხრათ, ცოტა არ ვეძოდი, იმიტომ რომ როგორც წესი ეთენდი ვისაც ან Facebook-ზე ის ნახევარი არის ხოლმე, რომ მოდის და მართლა ძალიან михария, რომდენი ხალხია დაინტერესებული. მე ვარ ლაშა კვანტალიანი, რამდენიმე თვია რაც უკვე ილია ომის წესში ვარ, თუმცა ბევრი თქვენა შეიძლება ნანახი ვყავდეთ აბლაბში ან რუსეთში. დღეს სიამოვნებაში მოგიყვებით, რატომ ვარ ილია ომში, რატომ შემხარეთ ამ აუდიტორიაში, რაზე მინდა გესაუბროთ და რა არის იდეა იმისი, თუ რასაც ვაკეთებ. დღეს ჩვენ გვექნება აქსელერატორის ზუმაუთის პრეზენტაცია. ეტაპობრივად მოგიყვებით იმას, თუ რა არის საერთოდ პრეაქსელერატორი, რა იქნება მიზანი ამ პრეაქსელერატორის და გადავწყვიტე, რომ ძირითადი პრობლემა ზოგადად რასაც ხედავ ხოლმე და ძირითადად ქართულ ახალგაზრდათან ურთიერთობისას არის ის, თუ როგორ უყურებ სხვადასხვა მოვლენებს, რომელიც ხდება ქვეყნის გარეთ გლობალზე, რა. მაგალითად TechCrunch-ზე წავიკითხავთ, რომ ვიღაც ტიპებმა თავიანთი სტარტაპი გაყიდეს რამდენიმე მილიონად და ბევრ ტიპს, ბევრ ჩვენგანს, მათ შორის მეც თავის დროზე არ ვჯერა, რომ იგივე თუნდაც აქედან რატომაც არა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. ანუ იგივე გზა გავიაროთ და მივიდეთ. ჩვენი mindset-ი, ჩვენი აზროვნება ძალიან ძალიან შემოსაზღვრულია იმ ამბით, რომ ეგ ჩვენ არ შეგვიძლია. კი, ვიღაცას იქ იტალიელს, ინგლისელს რატო არა, მაგრამ ჩვენ ქართველ ტიპებს დიდად ეგ ამბავი არ გამოგვივა. ამიტომ ერთის მხრივ არა იმიტომ რომ ვიფოზიორო და არა იმიტომ რომ გითხრას რომ მე რა მაგარი ვარ, უბრალოდ მინდა მოგიყვეთ ის ამბავი რაც მოხდა და მოხდა რეალობაში, მოგიყვეთ პირველი პირით და თან მოგიყვეთ სხვადასხვა საკითხები რაც ამ ყველაფერს გვერდით ძდებს. მოკლედ ისტორია ჩემი იწყება იქედან რომ დაამთავრე თუ არა უნივერსიტეტი, ამოვშვი რესპუბლიკა ბანკში. თემა იყო ის, რომ სულ მინდოდა ჩემი IT კომპანია მქონდა და development კომპანია, რომელიც პროგრამებს შექმნიდა, მაგრამ როცა მივიღე შემოთავაზება რესპუბლიკა ბანკიდან, სულ შემთხვევით, ანუ CV არ გადავიზამია, ვიფიქრე ეგეთი რაღაც, ეგეთ ლოგიკას გავყვები, რომ მე თუ მინდა მქონდეს ჩემი დიდი კომპანია, რატო არ უნდა მქონდეს გამოცდილება ვიმუშაო სხვა დიდ კომპანიაში, თქო. ძალიან მარტივი რაღაცა ვიფიქრე და დავწერე მუშაობა მარკეტინგის დეპარტამენტში 150 ლარად და ძირითადი საქმიანობა იყო სტამბიდან ბუკლეტების ჩამოტვირთვა ამაში, რა ქვია, ცერში. მაგრამ იყო ძალიან საინტერესო რეალურად, იმიტომ რომ ხომ და ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანთან შეხება. ყოველ ეტაპზე მე ხდებოდა ის, რომ მე გადავწყვეტდი, რომ ეგ ყველაფერი უკვე დამთავრდა, საინტერესო არ არის, მაგრამ ვახერხებდი, რომ ახალი თემა შემოსულიყო და რაღაც ახალი კარიერული საფეხური ყოფილიყო, ეგრე გავატარე ბანკებში დაახლოებით 7 წელი. ბოლოს ვიყავ დისტანციური საბანკო პროდუქტების დეპარტამენტის ხელმძღვანელი საქართველოს ბანკში, საკმაოდ დიდი დეპარტამენტი იყო, call center-ი, ინტერნეტ ბანკი და ნებისმიერი remote channel-ი ქვია, ანუ ნებისმიერი საშუალება, რომელთაც საბანკო ოპერაციას აკეთებ ბანკში მიუსვლელად. არის ეგ ტერმინალები, call center-ი, cash-ის აპარატი, ბანკომატები და ასე შემდეგ, ეგ ყველაფერი და მათი განვითარება იყო ჩემზე, თუმცა ის იდეა, რომ მე მინდოდა ყავ ჩემი კომპანია და ეგ იყო რაც მინდოდა რეალურად მეკეთებია, ძალაში რჩებოდა და ერთ ჩვენი დღესაც შეგვიძლია რომ ამ კომფორტის ზონას, რასაც ბანკი ქვია, სხვა შორს საერთოდ ვფიქრობ, რაღაცი ძალიან გავს კაზინოებს, რა, ანუ არის ძალიან ბევრი ფწვიალა რაღაცები, არის ბევრი ფული, ბევრი საინტერესო ხალხი წრიალებს და ძალიან იოლია, რომ დროის შეგრძნება დაკარგო და ალბათ ცოტა უფრო იმაზე მეტი გავატარე ბანკში, ვიდრე მინდოდა რომ გამეტარებია, თუმცა ეგ უკვე მაძლევს რაღაც გარკვეულ შეგრძნებას და როცა ვხვდები ვინმე ტიპს ახალგაზრდას, რომელიც მეუბნება რომ რა გინდა აკეთო ხვალ და პასუხობს რომ ეს ძალიან მაგარი იქნება და ბანკში დავიწყო ოპერატორად, უკვე ძალიან სწორად ვიცი რა ხდება ბანკში, რა ხდება დიდ ორგანიზაციაში, როცა ხვდები განსაკუთრებით დამწყები ტიპი და რას ნიშნავს, რომ მოგცემ ხელში ერთ ჭანჭეს, რომელსაც მთელი წელი უნდა უჭირო და იმის იქეთ არაფერი არ ხდება. თუმცა მივიღე სხვა გამოცდილებაც და ეს გამოცდილება იყო საკუთარი კომპანია, რომელსაც Helix-ი ქვია, არ ვიცი თუ არა, ვებ დიზაინერზე ვიყავით უფრო ორიენტირებული და ვიტყვიო, წარმატებული კომპანია არის Helix-ი, თითქმის ყველა წამყვანი ბანკი, რამდენიმე დიდი კომპანია, ბევრი ისეთი პორტფოლიო შეგიძლიათ დახოთ, ბევრი კაი ნამუშევარი ჰქონდა, სადაც 5 წელი აბსოლუტურად ნულიდან მე და ჩემმა მეგობარმა დავიწყეთ ამ კომპანიის შენება, არ იყო მარტივი ნამდვილად, განსაკუთრებით საქართველოში და განსაკუთრებით მაშინ, როცა ვიღაც ტიპები ამბობენ, რომ 200 ლარად ვაკეთებ საიტს, გააკეთო რაღაცა მართლა ხარისხიანი და ამ კონკურენტულ პირობებში რაღაც შეძლო.
ასე იყო თუ ისე იყო, ხელისი დასტაბილური და გახდა ნორმალური კარგი კომპანია, რომელსაც დიდ კომპანიას ნამდვილად ვეკეგარი პატარა კომპანია, თუმცა თავის სეგმენტში ერთ-ერთი ლიდერი და ვებ დიზაინში თუ ვინმეს რაღაც დიდი საიტს ან ცოტა ისეთი პროექტი აქვს მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი თანამონაწილე ხოლმე ამ კონკურსებში და ამ შელიქს აუცილებლადა. მაგრამ კვლავ იყო ის თემა, რომ მივხვდი, რომ ბიზნეს კეთებ არის ძალიან კარგი და გაცილებით კარგი, ვიდრე ბანკში მუშაობა, თუნდაც დიდ პოზიციაზე და თუნდაც უამრავი ხალხი დაქვემდებარებაში, მაგრამ მივხვდი, რომ ეს ყველაფერი არის ლიმიტირებული და ლიმიტი არის ის, რომ საქართველო არის პატარა ქვეყანა. და მომინდა, რომ გამეკეთებინა რამე, რაც იქნებოდა საქართველოს ფარგლებს გარეთ. და სულ ჯეროდა, აი ძალიან ჯეროდა, რომ ეგ იოლად შეიძლება გავაკეთოთ. ანუ არ არის ამაში არაფერი განსაკუთრებული და ყოველთვის ამაზე ვფიქრობდი, ვამუშავებდი რაღაც იდეებს, თუმცა წარმოდგენა არ ჰქონდა. მასალებიც კი ამდენად ხელმისაწვდომი არ იყო როგორც დღეს და თუნდაც იგივე თემები, გარკვეული ტრენინგები ტარდება, ასე შემდეგ რაღაც ხდება ამ მიმართულებით ქვეყანაში, ეგ ყველაფერი არ იყო რა, ძალიან შეზღუდული იყო. რანაირად შეგვეძლო გავაკეთებია პროდუქტი, რომელიც გლობალურ ბაზარზე გეკითხებოდა აქტუალური და ვიღაც ტიპი ამერიკიდან მეტყოდა, რომ cool, მე მომწონს შენი პროდუქტი, ამაში ფულს ვიხდი. გარკვეული იდეები ჰქონდა ჩამოწერილი, ძალიან ბევრი, სიმართლე რომ ვთქვათ, და მოხდა ერთ ჩვენი დღეს ეგეთი რაღაც, რომ საქართველოში ჩამოვიდა დუბაის აქსელერატორი, რომელსაც ეხლა თანეი. პირველი შემთხვევა იყო, მე მგონი მანამდე არც გამი გონდია, რომ ვინმე უცხოელი ინვესტორების ჯგუფი ჩამოსულიყო საქართველოში, ქარვასლაში იყო ეგ შეხვედრა. და ნუ არ გავაკეთე მარტივი რაღაც, რომ ამ ჩემი დიდი CE-დან ავიღე ერთ-ერთი იდეა, სულიად რენდომ შემთხვევითობის პრინციპში და დავიწყე ფიქრი, რა უნდა მექნა ახლა ამ იდეისთვის. იდეა იყო ეგეთი, რომ რაღაც დიდ ივენტებზე, აი ამაზე დიდ ივენტებზე, ახლა როგორც ესვარ, ხალხს ერთმანეთი ეპოვა ინტერესების მიხედვით. ანუ მობილური აპლიკაცია, სადაც მე ვიტყვი, რომ მაინტერესებს სტარტაპები, პროგრამირება, ვიღაც იტყვის იგივეს და ჩვენ ერთმანეთს იოლად მივაგნებთ, რა. აი დაახლოებით ეგეთი იდეა იყო და ერთ-ერთი იდეა, მიუხედავად იმისა, რომ ივენტებში არ ქონდა გამოცდილება, წარმოდგენა არ ქონდა ეგ როგორ მიმეტანა ამ ხალხისთვის, ისე რომ ავერჩიე, გადავწყვიტე, რომ ჩვენი მეგობრებისთვის ფორმულა კრეატორ TV-დან მეთხოვა, რომ ვიდეო კლიპი გადაეღო, დავწერე სცენარი, იქ ჩემი მეგობრები იყვნენ მსახიობები, ვიღაც იყო ჩვენი ახლობელი გრიმიორი და ასე შემდეგ, რომ გავაკეთეთ უბრალოდ ვიდეო კლიპი, რომელიც გავახმოვანეთ და ჩავრთეთ ამ პრეზენტაციაზე. თურმე რაც არ უნდა გვექნა აბსოლუტურად. მოლოდინი სხვა ქონდა იმ ხალხს, რომელიც გვისმენდა და ბუნებრივი იყო რაღაც გარკვეული შეკითხვების მერე, სადღაც სამ თვეში თუ არ ვცდები, ჩვენ და კიდე ორმა ქართულმა გუნდმა, რომელიც იყო ინტერაქტიული ხელთათმანი, ინგლაუ, თუ იცით, რომელიც ვირტუალურ რეალობაში ეხება ობიექტებს და რეალურ შეხების შეგნებას იჩენს, და კიდე იყო Next Smart-ი, რომელიც დიდ ეკრანებზე ორიგინალ ზომებში გამოქონდა პროდუქტები და შოპინგის ძალიან მარტივი საშუალება იყო. ჩვენ და კიდე ორმა გუნდმა მივიღეთ დადებითი პასუხი და აღმოჩნდა, რომ სულ დუბაიში 12 შერჩეულ გუნდს შორის 3 გუნდი ვიყავით ქართული. და ეგ იყო წარმოუდგენელი გამოცდილება და სიარაღე გითხრა დიდად აღჯეროდა, როცა ჩავედი და დუბაიში აღმოჩნდით, მე და ჩემი პარტნიორი, ანუ ჰელიქსის თანადაფუძნებელი, ჩვენ ორი ვიყავით, აღმოჩნდი დუბაიში, ყველაფერი იყო აი როგორ ვითხრათ. ძალიან ძალიან ფრჭვიალა და ისეთი იმედის მომცემი, რომ მეტი არ შეიძლება. ანუ ვიღებენ ფოტოებს, მოდის ვიღაც ტიპები, გესაუბრება არის ელჩებზე, ელჩებთან ვიზიტი ცალკე დაგეგმილი, დადიხარ სხვადასხვა ძალიან მაგარ ადგილას და ყველას უყვებიან, რომ აი ეს ხალხი აქ ვინც დგას, არის მომავლის ხალხი და ესე იქნებიან პროდუქტებს, რომელიც შეცვლის მომავალს. და ეგ ყველაფერი ისეთ ილუზიას გიქმნის პრინციპში, რომ შენ უკვე იქ ხარ, უკვე ყველაფერი გააკეთე და სამშვიდობოს ხარ, ფონს ხარ გასული, ყველაფერი კარგად არის და რა უნდა მოხდეს რაც იცუდი. მაგრამ აღმოჩნდა, რომ თვადეგრეს არ არის საქმე, ანუ იქაც კი იყო ბევრი თემა, რომელიც თურმე მომზადებელი იყო და თურმე ჩვენ არ ვიყავით ამისთვის მზად. აღმოჩნდა, რომ მე და ჩემ პარტნიორს სხვადასხვა ხედვები ჰქონდა და საერთოდ სხვადასხვა ნაირა წარმოგვედგინა ის გზა, რომელიც უნდა გავგვევლო. აღმოჩნდა, რომ ჩვენ არ ვიცოდით ისე კარგად ფინანსები, როგორც ამას ინვესტორები ითხოვდნენ. მარკეტინგში თურმე არ ქონია მთლად ისეთი გამოცდილება, როგორიც საჭირო იყო. რო არ თქვა სხვა თემებზე, სხვა შეცდომებზე, რომელიც მანამდე დაუშვი. კერძოდ ის, რომ 20% მივეცით ამ ხალხს $50,000 სანაცვლოდ, რაც მაშინ ძალიან დიდი ინვესტიცია მეგონა ჩვენ სტარტაპში.
და გაირკვა რომ თუმცა 50000 გეყოფა იმაზე რომ ორმა კაცმა ძალიან ღარიბულად იცხოვრა დუბაიში. კიდე ბევრი რაღაც გაირკვა, რაც იდეაში იყო გამოცდილება და იდეაში იყო შეცდომები, რომელიც ჩვენ დაუშვით. საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ პროექტი, რომელსაც ერქვა რიბლერი, აი ეს აპლიკაცია, რომელიც ხალხს აკავშირდება, წარუმატებელი იყო, ანუ ვერ მივახცეთ წარუმატებას, ვერ გადავედით ინვესტირების შემდეგ რაუნდზე, იმიტომ რომ იმ ბევრი მიზეზის გამო, რომელთა ნაწილი ჩამოვითვალეთ და არ აქვთ ძველი სია. თუმცა ფაქტი ის დადგა, რომ ჩვენ ვერ მოხვდით შემდეგ ეტაპზე, დავბრუნდით თბილისში დამწუხრებულები. და სულ თავისუფლად შეიძლება გვეთქვა ის, რომ ის ამბავი, რომ აი ეს არ არის ჩვენი საქმე და მოდი მივხედოთ იმას, რაც თბილისში გამოგდის, კერძოდ ჰელიქსი. მაგრამ ეგრე მარტივად როგორც ყო წესი არ ხდება ხოლმე რაღაცები. და აღმოჩნდა ეგეთი რაღაცა, რომ ჩემ პარტნიორმა თქვა, რომ მე მინდა ვაკეთო ჰელიქსი და ვიყო ჩემ სტაბილურ გარემოში, ჩემ კომფორტის ზონაში და მე ვთქვი ცოტა განსხვავებული რაღაცა. მიუხედავად იმისა, რომ უკვე გაცილებით რთული იყო ჩემთვის ბანკისგან გასვლა და გამგაცვლილების მიღება, იმიტომ რომ ოჯახი, ბავშვი და ასე შემდეგ, ბევრი ფაქტორი იყო. უკვე მე ვთქვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცი სადმე ვიდიორ, მიუხედავად იმისა, რომ წინ არის სიგნალი და მართლა არ ვიცი რა ხდება და რა მოხდება, მე მინდა რომ წავიდე სტარტაპების გზით. ანუ მე მინდა კონდეს ისეთი კომპანია, რომელიც იქნება განკუთვნილად ინოვაციური. და დღეისთვის მივიღე ეგეთი სურათი, ანუ დავტოვე ჰელიქსი, რომელშიც მე აღარა ვარ, არც მენეჯერი, არც ამაგრებელი და კომპანია გადავიწყდა ცოკას, ჩემ პარტნიორს მართვაში, მაგრამ სამაგიეროდ მე გამომითავისუფლა იმის რესურსი, რომ ვიმუშაო სამ სხვადასხვა პროდუქტზე. ძალიან მოკლედ გეტყვით, თუ არ შეგაწყენთ თავს რა არის და რას ვაკეთებთ. ვებო არის ფრიდალოგო, რაც არის ვებსაიტ ბილდერი, ანუ საიტებს აწყობ ძალიან მარტივად 5 წუთში მაუსით, არ ჭირდება პროგრამირება და მცირე და საშუალო კომპანიებისთვის არის გათვლილი, აქ ჩვენი ერთ-ერთი მომხმარებელი დღესდღეობით. ძალიან მარტივი არის. და ბევრი არა, ერთი წელი ძალიან მნიშვნელოვანი აქ არის ისტორია, რომ ერთი წელი აქტიურად ხარჯავთ ენერგიას და დროს სამი ადამიანი ხამებს დღეებს ვატენებდით, რომ რა შეიძლება იდეალური და წელში გამართული პროდუქტი გაგვეტანა ბაზარზე. ერთი წლის მერე ვებო გაუშვით და დღევანდელი სურათი არის ის, რომ ყავს 30000-მდე მომხმარებელი, მეტი არა. ერთი წლის შემდეგ თელი ენერგიის და რესურსის დახარჯვის შემდეგ. პროექტი, რომელიც არის სუინკი, არის სტარტაპებისთვის და ინვესტორებისთვის, რომ სტარტაპებმა მარტივად იყავნ ინვესტორები. პროექტი ჯერჯერობით შეჩერებული არის იმის გამო, რომ ფიზიკურად ამდენი რესურსი არ აქვს ადამიანებს და რთულია ერთდროულად მენეჯმენტი გაუკეთოს სამ სხვადასხვა თემას. თუმცა თემა აქტუალური გახდება მას მე, რაც ვიღაცები დაინტერესდებიან და მიდის მოლაპარაკება ინვესტორებთან. და მესამე ყველაზე საინტერესო პროდუქტია ამ შემთხვევაში თავისი ფუნქციონალი დაგიხსნით, რატო არის TripEx-ი. ეგ არის აპლიკაცია, რომელიც ისეთი ბრენდ ნიშანია, სხვადასხვა ნივთებს მოყვება, QR კოდი, რომელსაც ასკანირებთ მობილური აპლიკაციით, თუ იმ ნივთს იყიდით, ანუ ეს QR კოდი თქვენია, და ამ ნივთის შეძენის სანაცვლოდ ჩვენ მივდივართ და საქართველოს დასულ ტერიტორიებზე ვგავთ ხელი. TripEx-ის აპლიკაცია ჩვენ გავაკეთეთ ზუსტად ორ კვირაში, ანუ development-ი რასაც ქვია, თვითონ აპლიკაცია Android-ისთვის, iPhone-ისთვის, გაკეთდა ორ კვირაში. ეხლაც შეგიძლია განმოწეროთ და ნახავთ, რომ არ არის მაგალითად Facebook-ი დალოგინების საშუალება, რაც ყველა ნორმალურ და თავმოყარე მობილურ აპლიკაციას არ ხოლმე. უფრო მაგარს გეტყვით, არ არის ლოგაუტის ღილაკი, ანუ აპლიკაციაში რო შეხვიდე, უკან გამოსვლას ვეღარ ახერხებ, რაც სამწუხაროა, უნდა წაშალო. ბევრი რამ, რაც იდეა გქონდა, რაც ძალიან გვინდოდა რომ გაგვეკეთებია და რაშიც შეგვეძლო კიდე ერთი წელი დაგვეხარჯა და რესურსი დაგვეხარჯა და ერთი წლის მერე რაღაც იდეალური პროექტი გამეტანა ბაზარზე, აღარ გავაკეთე ერთადერთი მარტივი რამის გამო. მე უკვე დავაგროვა გარკვეული გამოცდილება. ანუ ეგ იყო თეორიული ცოდნაც თუ პრაქტიკული შეხება იმ ადამიანებთან და იმ საქმესთან, რომელსაც სტარტაპის მშენება და მშენებლობა ჰქვია. ჯამში მოხდა ის, რომ TripEx-ის გაშვებიდან ზუსტად ერთი კვირის თავზე გაიყიდა 200 პროდუქტი QR-ულო, ჩვენი QR-ი, და ზუსტად ამ ეგ იმას ნიშნავს, რომ 200 ხე დაირგვება, რაც არის ძალიან მაგარი შედეგი ერთი კვირის თავზე გაშვებული აპლიკაციისთვის. ამითი თქმა იმის მინდა, რომ ბევრი ნიუანსი, რომელსაც მე დღეს ვხდები ერთ ზოგ იმ ადამიანებთან, ახალგაზრდებთან შეხების დროს, რომლებიც ეხლა აკეთებენ რაღაცას,
არის რომ ხშირ შემთხვევაში პროდუქტი უნდა რომ იყოს იდეალური. ხშირ შემთხვევაში შეფუთვა უნდა რომ იყოს იდეალური. და ხშირ შემთხვევაში, ძალიან ხშირ შემთხვევაში ხდება ის რომ ადამიანი შეხვდები, კითხავ რა შვები, გეტყვის რომ ძალიან მაგარი იდეა მაქვს, მოგიყვება ამ იდეას და აი ორ კვირაში მე ამას უშვებ, ყველაფერი კარგად არის. და ნახავ ამ ადამიანს 1 წლის მერე სანდროს ეცინება, იცის რატომ? ნახავ 1 წლის მერე და 1 წლის მერეც იგივე იდეაზე გელაპარაკება, ან შეიძლება სხვა იდეაზე, მაგრამ ის არაა გაშვებული ნამდვილად და მაინც მიყვება იმაზე რომ არის მაგარი იდეა რო აი შეცვლის სამყაროს და ეგეთი ციგნი ძალიან საინტერესო 7 day startup-ი რომელსაც ეგეთი ტერმინი ამოვიკითხე ძალიან მომეწონა რომ არის entrepreneur-ები, ანუ ტიპები რომლებიც სტარტაპებს აკეთებენ, ქართული თარგმანი არ ვიცი ჯერჯერობით მე მაინც და არიან entrepreneur-ები, ანუ ტიპები რომელსაც სურთ რომ იყვნენ entrepreneur-ები, ანუ არაფერს არ აკეთებენ გარდა იმისა რომ ოცნებობენ და აქვთ გარკვეული იდეები. და მოდი ახლა გადავიდეთ ცოტა აქტუალური ნაწილზე, რომ მივიციოთ იმ თემასთან, რა თემასთან დაკავშირებითაც ვარ შეკრებილი. გარკვეულ რაღაც შეხვედრებზე სამხოლმე შეკითხავს, ვის აქვს სტარტაპი და ხალხი რომელიც ხელს აწევს და ვეკითხები თუ რა ტიპის სტარტაპი აქვს, მე რო ვისმენ, რომ აი მე მაქვს სტარტაპი, მინდა გავაკეთო სახინკლე. ან მე მაქვს სტარტაპი, ყავილების მაღაზიას ვაკეთებ სადღაც ჩემს უბანში. და მსგავსი თემები. ანუ თვითონ დეფინიცია სტარტაპის ცოტა არასწორად გვესმით ხშირად და მინდა ვახმართო სტარტაპი არ არის კომპანია რომელიც უბრალოდ ეხა იწყებს თავის საქმიანობას. ეგ არის ახალი კომპანია შეგვიძლია დავაკეთოთ. სტარტაპი არის ჩემი განმოსახედი და ჩემ თავში ფორმულირებული განმარტებით კომპანია რომელიც გარკვეული ინოვაციური გზით, ახლებური გზით, რომელიც ჯერ არავის აბსოლუტურად არ უცდია, ცდილობს იპოვოს ისეთი ბიზნეს მოდელი რომელიც იქნება მომგებიანი. ანუ მარტივად ინოვაციური გზით იშოვოს ფული. სახინკლე ამიტომაც ვერ იქნება სტარტაპი, იმიტომ რომ ეს არის ტრადიციული ბიზნესი და მაგალითად თუ ვინმე გაუჩნდება იდეა რომ გააკეთოს საღებავი შეურიო სინკაზე გააკეთოს ფერადი ხინკლები, კი შეგვიძლია ამ შემთხვევაში ვილაპარაკოთ ინოვაციურობაზე, ამ შემთხვევაში თავისუფლად შეგვიძლია ეგეთ სახინკლეს უწოდოთ სტარტაპი. მეორე თემა, რასაც კიდე ხშირად ვაწყლები ხოლმე, რატომაც ყველას გონია, რომ ეს ინოვაცია არის აუცილებლად რაღაც ჰაი ტექნოლოგიური ამბავი. ანუ მაინდა მაინც უნდა ფიგურირებდეს მიკროჩიპი, პროგრამული უზრუნველყოფა და კიდე რაღაც ისეთი რაღაცები, რაც მათთვის როგორც ყოფითი მოკვდავისთვის ხელმისაწვდომელი არ გონია, რომ ყოველ შემთხვევაში ძალიან უცხოა. სინამდვილეში ინოვაცია შეიძლება იყოს ბევრ რამში. მათ შორის შეიძლება კი იყოს პროდუქტში ინოვაცია, მაგრამ ინოვაცია თავისუფლად შეიძლება იყოს პროცესშიც, შეიძლება იყოს ბრენდშიც. მარტივი მაგალითი რო გითხრათ, Hero ალბათ ყველას გეცნობთ, GoPro ხო, ის რომელიც ვიდეოებს იღებს. იმ დროისთვის როცა GoPro გამოვიდა, სხვა ეგეთივე კომპაქტური კამერებიც იყო, მაგრამ და ვერ ვიტყვი რომ ვიზუალურად GoPro გაცილები ჯობდა. მაგრამ ამ ტიპებმა რაც გააკეთეს ბრენდში შეიტანეს ინოვაცია ჩემი განმოსახედიდან, გააკეთეს საიტი და თქვეს რომ მოდი ყველა ექსტრემალი ტიპი, რომელიც თქვენ ვიდეოებს გადაიღებთ GoPro-თი, ატვირთეთ ამ საიტზე და იქიდან ძალიან ბევრი შეარი ქონდა ამ ვიდეოებს და მოხდა ის, რომ GoPro-მ შეიძინა ექსტრემალებთან ასოცირებული ბრენდის იმიჯი, მაგ კუთხით გააკეთა პოზიციონირება და გახდა ინოვაციური პროდუქტი, რომელიც დღეს გაცილებით მეტი იყიდება, ვიდრე Sony-ის ნებისმიერი ტრადიციული კამერა იმ დროისთვის ან ეხლა. რიცხვები რომ ოდნავ წარმოადგენა გქონდეს გარეთ რა ხდება ქვეყნის გარეთ არის 1 წლის წინანდელი რიცხვები და კიდე გაზრდილი იქნება დარწმუნებული ვარ. ხედავთ რომ 472 ადამიანი რომელიცთვის რო სტარტაპშია დასაქმებული 100 მილიონი ახალი სტარტაპი და აქედან 1.35-ია მხოლოდ ის სტარტაპი რომელიც არის ტექნოლოგიებზე დაფუძნებული. და კიდე რამდენიმე ჩემთვის ჩემი ფავორიტი სტარტაპის მიმდინარე სიტუაცია მოკრიფე, არ ვიცი თუ არა ამ სტარტაპების შესახებ შეგიძლიათ მოგვიანებით ნახოთ. საკმაოდ ახალი კომპანიებია, 2 წლის, 3 წლის წინ შექმნილი, არ გეგონოთ რომ ეგარი კომპანიები, რომლებიც 50 წლიანი ტრადიციას ეყრდნობიან და რაუნდი არის თუ რამდენჯერ მიიღეს დაფინანსება და ჯამური თანხა თუ რა მიიღეს. რამდენი ინვესტორისგან, ანუ ერთ რაუნდზე შეიძლება რამდენიმე ინვესტორისგან მიიღოს. როგორც ხედავთ, Slack-ს, რომელიც არის თვარცხლების 3 წლის კომპანია, 340 მილიონამდე აქვს უკვე მიღებული და სხვა თანხებსაც ხედავთ. გეტყვით აქვე რომ არის კომპანიები და სტარტაპები, რომელსაც გაცილებით მეტი აქვს, უბრალოდ ესენი არის ის, რომელიც მე მომწონს და ხიბლავს რაღაც კრიტერიუმებით. და რამდენი რაუნდი დაჭირდა, ან რამდენი ეტაპი დაჭირდა ამ ტიპებს, რომ აღნიშნული თანხები მიიღოთ.
აქვე არაგვერიოს ის ამბავი, რომ არ ნიშნავს, რომ სტლეკი დაუშვათ ეხლა ღირს 380 მილიონი. ანუ ამდენ მიიღო დაფინანსება, მაგრამ მისი ღირებულება გაცილებით მეტია, მილიარდები არის ეხლა მოცემულ ეტაპზე. უბრალოდ ეს არის თანხა, რომელიც ინვესტირება გაუკეთეს. გარკვეული პროცენტი სანაცვლოდ ინვესტორებმა. და მოდი მივიდეთ თემაზე, თუ რა არის აქსელერატორი, რა ხილია და რატო გჭირდება აქსელერატორი. ჯამ შეასეს მე დავაკვირდი, რომ ეს სტარტაპ ინდუსტრია საკმაოდ ისე დიდ სივრცეს ჩამოყალიბდა. აქ არის თავისი ტერმინოლოგია, არის თავისი გარკვეული სტანდარტები და გარკვეული პროცესები ჩამოყალიბდა, თუ როგორ შეიძლება ტიპმა ან ნიჭიერი ადამიანების გუნდმა აიღოს იდეა და მიიყვანოს იმ კონდიციამდე, რასაც ქვია სლეკი, ან უკეთესად იმ კონდიციამდე, რომ სლეკი გაიყიდოს უკვე საფონდო ბირჟაზე. ამ პროცესში ყველა მიყვება თავისი პატარა როლი და ცდილობს, რომ თავისი ლუკმა აიღოს იმ დიდი თანხიდან, რომელიც 340 მილიონი არის, სადღაც მეოთხე თუ მეხუთე რაუნდზე. ერთ-ერთი ეგეთი ეტაპი არის ყველაზე ალბათ რთული და მნიშვნელოვანი ეტაპი, რომელიც ყველაზე ბევრი სტარტაპი უყვება და ვეღარ აღძლებს ცხოვრებას, ეგ არის დასაწყისი. ანუ ეტაპი როცა ხდება იდეის ჩათესვა, seed funding-ს ეძახიან, ანუ პირველი ეტაპი, როცა გუნდი და სტარტაპი გავს პირველ ეტაპებს, არის ის ნამდვილად წავა, რა მოხდება ხვალ და აკეთებს ყველაფრის ვალიდაციას, ყველაფერს ცდილობს სხვადასხვა მხრივ, ცდილობს, რომ იპოვოს მომგებიანი მოდელი, მიაგნოს იმ წერტილს, იმ ნიშას, სადაც ფული მართლა წვეთავს და მერე უკვე მივიდეს ინვესტორთან და მოუკვეს ერთ თავისი ამბავი, რომ აი მე ვიპოვე, აქამდე მოვედი, მაგ პროდუქტი, რომელიც ამას წარმოადგენს და მინდა მივიღო შემდეგი დაფინანსება, რომ უკვე გავზარდო მასშტაბები და კი არ ვიყო ერთ ქალაქში კონკრეტულად, არამედ ვიყო დავუშვათ მთელ ქვეყანაში და ხვალდაზე ვიყო მთელ მსოფლიოში, რატომაც არა. ამ გადავარქვათ კომპანიებს, ალბათ ქვია აქსელერატორები. ანუ ისინი ეხმარებიან ტიპებს, რომელსაც აქ უბრალოდ იდეა ან მარტივი პროტოტიპი, რაც შეიძლება დროის მოკლე ცირე მონაკვეთში წავიდნენ წინ, რომ მიიღონ შემდეგი ეტაპის დაფინანსება, რომელიც როგორც ასე არის 500,000-დან და ზევით, ანუ საკმაოდ დიდ დაფინანსებაზეა უკვე საუბარი, საშუალო ტკივილებით. და მაქსიმალური ცნობები, რომ ამისთვის კომპანია მოამზადონ, ანუ გააკეთებინონ კარგი სტარტაპი დეის პრეზენტაცია, რომელსაც პიჩი ქვია, ასწავლონ თუ როგორ კეთდება ეგ, ასწავლიან როგორ უნდა ელაპარაკონ ინვესტორებს, ასწავლიან როგორ უნდა დაალაგონ სწორად ფინანსური მოდელი, როგორ უნდა გააკეთონ მარკეტინგური არხების ვალიდაცია და ასე შემდეგ. ანუ აქსელერატორი იყო თარნეითი, რომელსაც თუნდაც თარნეითი, რომელსაც 50,000 იმ 20% სანაცვლოდ და წარმოყვანა ისრაელში. წესი თარნეითის დაინტერესება იყო, რომ ჩვენ რა შეიძლება ზვირად დავეფინანსებინეთ მომდევნო ინვესტორს, აიმიტომ რომ თავისი ჩადებული ინვესტიცია, რომელიც ჩადო კომპანიაში 20%, სხვა ინვესტორის შემთხვევაში გაცილებით ზვირად ღირებული იქნებოდა. ანუ ის უკვე ჩადებული 30,000, შეიძლება გახდეს 50,000, შეიძლება გახდეს 500,000 და რა ძალიან მომგებიანია, ბუნებრივია ინვესტორისთვის. თუმცა აქსელერატორებში მოხვედა არ არის იოლი, მართლა არ არის იოლი. მე გამიმართლა და ვარ ალბათ ძალიან ბედნიერი, მიუხედავად ცუდი პირობებისა, ის 20%, 50,000-ზე ძალიან ცუდი პირობა იყო, მე მაინც მქონდა საშუალება, რომ ქვეყნის გარეთ, ქვეყანაში სადაც ბევრი მაღალი შენობა არის და არის ბევრი მაღალტექნოლოგიური რაღაც, ყოფილიყავი გვერდით, მქონდა და Microsoft-ის, LinkedIn-ის და Google-ის წარმომადგენლობები, მქონდა და საშუალება ამ ხალხთან საჭიროების შემთხვევაში გადავსულიყავი და დავლაპარაკებოდი და კიდე ბევრი სხვა. ანუ გარკვეული შესაძლებლობები მომეცა, რომელიც იმის გამო, რომ ბევრი რამისთვის მზად არ ვიყავი, ვერ გამოვიყენე სწორად. თუმცა მეორე თემა არის, რომ იქ მოხვედრას ბევრ ჩვენგანს არ შეუძლია. ანუ მას მეორე საკმაოდ რო გავიდა და მე რასაც ვაკვირდები და ვაკვირდები, რა ხდება ამ მიმართულებით, მე არ ვიცი მომდენო ქართველი გუნდი, ჩვენ სამი გუნდის მეორე, რომელზეც მოგიყვები, რომლებმაც შეძლო და მოხდა გინდ დუბაიში, გინდ ევროპის რომელიმე ქვეყანაში, გინდ ამერიკაში ან აზიაში, სადაც ასევე არ არის ცოტა აქსელერატორები. ამიტომაც ლოგიკური რაც ხდება ბევრ ქვეყანაში, ეგ არ არის ჩვენი ამ ილიაუმის ნოუ-ჰაუ, ეგ ხდება ბევრგან. წარმოიშნა კიდე ეგეთი ტიპის კომპანიები, რომლებიც ეხმარებიან სტარტაპ გუნდებს, რომ მოხვდნენ აქსელერატორში.
ანუ ადამიანს რომელსაც აქ უბრალოდ იდეა ან ხშირ შემთხვევაში არ აქვს იდეაც კი, მაგრამ ამ ისე განზრახვა და წმენა იმის რომ რატომაც არა რომ თუ შეძლო ვინმე ლაშა, ვინმე გიორგი და ვინმე დიმიტრიმ, რატო არა რომ მე რატო არ შემიძლია. მე ვთვლი მაგ ამის უნარები, მაგ ცოდნა, რაც თავარია მომდომება, რომ ავდგე, გავერკვე იმაში თუ რა არის ამისთვის საჭირო, ვიპოვო იდეა და why not, რა რატო არ ვეცადო რომ მოხვდე ქვეყნის გარეთ, სადაც გაცილებით დიდი არეალი მაქვს, ვიდრე მე ის მაქვს საქართველოში. სლაიდი გამოვტოვე, მაგრამ მიხვდებით, ამაზე როგორ ვისაუბრეთ. და სწორედ აქ წარმოიშვა იდეა, რომ გავაკეთებია zoom out-ი. და რატო პრეაქსელერატორი? იმიტომ რომ დღესდღეობით საქართველოში რამდენიმე აქსელერატორი უკვე მუშაობს, მაგრამ ჩემი აზრით, და ზოგადად ჩემი აზრით, ის ეტაპი, რასაც ჰქვია პრეაქსელერაცია, არის გამოტოვებული. ჩვენთვის არის სტარტაპ კულტურა საკმაოდ ახალი. ანუ ჩვენ ზოგადად ამ მიმართულებით განსაკუთრებული გამოცდილება როგორც ქვეყანას, როგორც ახალგაზრდებს არ ჰქონია. და ეს ტიპები, როდესაც ცდილობენ პირდაპირ გაიარონ აქსელერაცია, არის ძალიან პიუნეულის ერთისული და არასწორიც, იმიტომ რომ იქ საჭიროა გარკვეული ცოდნი, გარკვეული მომზადებით დაიწყო ლოგიკური წერტილიდან, ხო? ანუ იმისთვის რომ უმაღლეს მათემატიკა დაიწყო, სკოლის მათემატიკა გავლილი უნდა ქონდეს. ამ შემთხვევაში ხდება ის, რომ ეს ეტაპი გუნდებს გამოტოვებული აქვს და რასაც მე ვაკვირდები დღითიდღე არის ის, რომ კი ძალიან მაგარი აქსელერატორები გვაქვს, მაგარი დიზაინით, შეიძლება მაგარი მენტორებით ზოგი არც ისე და არის ძალიან ბევრი შეხვედრა და ასე შემდეგ, მაგრამ თავარი აკლია იქაურობას. რო არ არის ხალხი რომელიც მზად არის, სწორადაა გაზრებული თუ რა უნდა გააკეთოს იმ აქსელერაციის პროცესში. თუნდაც იმ თანხას რომელსაც მიცემენ, რა უნდა უქნას და სწორად როგორ უნდა განვითარდეს. ამიტომ რასაც მე ვხედავ არის ის, რომ ძალიან ბევრი გუნდი იმაზე უფრო მეტი ვიდრე ის უნდა ხდებოდეს და სადღაც 70 ზოგადად ამბობენ რომ ეგეთი სტანდარტი გვაქვს, რომ 70% ფეილდება, ანუ ვეღარ აგრძელებს ამ სტარტაპების განვითარებას და 30 არის მარტო რომელიც შეიძლება გადარჩეს და კიდე იქიდან უფრო ცოტა არის, რომელიც შეიძლება საბოლოოდ გახდეს დიდი და წარმატებული კომპანია. ამიტომაც ხდება ის, რომ საქართველოში თითქმის 100%-იანი ფეილი გვაქვს, ანუ ვერ ხედავ გუნდებს, რომლებიც მიდიან იმ ეტაპამდე, იმ ლოგიკურ ეტაპამდე, რასაც ქვია შემდგომ რაუნდზე გადასვლა, შემდეგი დაფინანსების მიღება. ამიტომ აქ გონია, რომ აქ ძალიან დიდი სკოლი გეფი ქართულად ვერთანიზებ. არის კურსული აქსელერაციის პროგრამას და პრეაქსელერაცია შორის. Zoom out-ი არის პრეაქსელერატორი, რომელშიც ვეცდებით ერთის ხრივ, რომ დავეხმაროთ გუნდებს და მივცეთ ცოდნა. მივცეთ ის ცოდნა, რომელიც საჭირო არის. სწორად გააგრძელონ აქსელერაციის პროექტში მონაწილეობა, იყვნენ მზად, როგორც ფსიქოლოგიურად, ასევე იმ სამუშაოების ფრი, რომელიც უნდა ქონდეთ მათ შესრულებული, სანამ აქსელერატორში მოხდებიან, და მეორეს ფრი ვეცდებით გარკვეული კავშირებით და ასე შემდეგ დავეხმაროთ ამ ხალხს, რომ იპოვონ საჭირო კონტაქტები, ან დაამყარონ საჭირო კონტაქტები. იმიტომ მარტო თქვენ ნებისმიერი თქვენგანი რაც უნდა cool იდეა ქონდეთ და უბრალოდ მიხვიდეთ ტიპთან, არის ძალიან რთული რომ გააგებინო ვინ ხარ და საიდან ეხმიანები. როცა ეს ყველაფერი არის აკუმულირებული და ერთი სახელით ელაპარაკება, როგორც იგივე თარნეიტის შემთხვევაში მოხდა, უფრო მარტივია რომ ამ ადამიანებს ანახო საერთო დონე ამ გუნდების მომზადების, ანახო რომ აქ არის საკმაოდ საინტერესო გუნდები და ეგ არის ერთეული შემთხვევა, არის დალაგებული პროცესი, რომელიც ამ გუნდმა გაიარა და იცის რას გელაპ რაზე გესაუბრება, იცის თუ სად მოდის და რატომ მოდის. ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. და ის სწორედ მაგ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ zoom out-ი იქნება ეს აქსელერატორი, რომელიც დაეხმარება ნებისმიერ თქვენგანს გაიაროს ეგ ეტაპი და რაც ყველაზე მთავარია ჩემი აზრით, იქნება ორიენტირებული, ძირითადად იქნება ორიენტირებული იმაზე, რომ ეს გუნდები მოხდნენ ქვეყნის გარეთ აქსელერაციის პროცესში, სადაც არის გაცილებით მეტი აქსელერატორი, სადაც არის ინვესტიციის აღების გაცილებით დიდი შანსი და რაც უნდა თავარია, უფრო დიდია ბაზარი. ანუ პროდუქტი, რომელიც თქვენ გეკეთებით, რომელიც აუცილებლად საჭიროებს ვალიდაციას, უფრო მარტივად შეიძლება იმ ბაზარზე შემოწმდეს და მივაგნოთ იმ ცვლილებებს, იმ საკითხებს, სადაც ეს პროდუქტი შეიძლება შეიცვალოს და რა კუთხით შეიძლება გამიტარდეს. მომდევნო სლაიდი არც მე არ მახსოვს, ამიტომ ერთად ნახოთ. რას გავაკეთებთ პირველ ეტაპზე და რა გვაქვს დაგეგმილი?
პირველ ეტაპზე გვინდა შევარჩიოთ ძალიან საინტერესო გუნდები და საინტერესო გუნჩი ავგულისხმობ საინტერესო იდეას, ეგ არის გუნდი საინტერესო ადამიანები და კომპლექტებული, რომელიც მზად არის რომ იბრძოლოს და გუნდი რომელსაც არ გონია რომ ყველაფერი არის ძალიან მარტივი და ვარგისფერი. გუნდი რომელიც არის მკვეთრად მოტივირებული. გვინდა რომ ეგეთი ყოველ შემთხვევაში დიდი სურვილი გვაქვს რომ ეგეთი გუნდები შევარჩიოთ და გვინდა გავატაროთ გარკვეული პროგრამა, რომელსაც ნან მოკლედ გეტყვი რა შედის ზოგადად ამ მიმართულებები, ეს იქნება ტრეინინგები, ეს იქნება პროცესი, იდეა როგორ მივიყვანოთ პროტოტიპამდე, როგორ მოვახდინოთ გუნდის სწორად ფორმირება. შეიძლება გუნდის არ იყოს ბოლომდე ფორმირებული, აი ეგ ყველაფერი გვინდა რომ გავიაზროთ და გავაკეთოთ. გვინდა რომ ვიპოვოთ საინტერესო ადამიანები, რომელსაც უკვე აქვს გარკვეული განათლება და გაუწევს გარკვეულ კოორდინირებას ამ სტარტაპებს, რომელსაც მენტორები ჰქვია. ძალიან მნიშვნელოვანი რომ გავაკეთოთ იურიდიული კონსულტაცია და მხარდაჭერა ამ ხალხის, რომ მე ჩემსავით სანერვიულო არ კონდეს 6 თვის მერე იქ რო არ მიჩიოდა წილები როგორ იყო გადანაწილებული და რა იყო არასწორად, იმიტომ რომ ეგ ძალიან მნიშვნელოვანი მონაკვეთი არის, იყო გამართული იურიდიულად, როცა ინვესტორს ესაუბრები. ცდომა გლობალურ სივრცეზე, რომელიც ის კავშირები იგულისხმება, რომელიც გითხარით, და თქვენი სტარტაპ იდეების წარდგენა, ანუ პიჩინგი, ცოტა ისეთი სიტყვა არის, რომელიც ქართული ადეკვატი ანალოგია ასევე არ გვაქვს, მაგრამ ნუ ეგრე ქვია, პიჩინგს ვეძახით. და ეს არის ძირითადი მიმართულებები და პირველი კურსი, რომელსაც დავიწყებ, უკვე კონკრეტული თაითლების და სათაურების დონეზე შემიძლია გითხრათ. რაც ყველაზე მთავარი ეგ იქნება საინტერესო სპიკერების ქვეშ, არ მინდა ახლა კონკრეტული სახელების და ბარების შემოთვლა, მაგრამ ბევრი საინტერესო ადამიანი, ჩემი აზრით, რომც არ დარჩა საბოლოო ჯამში სტარტაპ ინდუსტრიაში და ამართულებით ვერ განვითარდა, მე ვფიქრობ, რომ ხალხის მოსმენა ცალკე შანსი არის, რომელიც არ უნდა გაუშვა ხელიდან ცხოვრებაში. რა არის ზოგადად ინოვაცია და ლურჯი ოკეანე სტრატეგია, როგორ დავაგენერიროთ იდეა, როგორ შევქმნათ და შევკრათ ოცნების გუნდი, რომელიც იქნება სტაბილური და მდგრადი. TikTok-ები, ანუ შეხვედრები, სადაც უკვე ის ადამიანები, რომელთაც გარკვეული პრაქტიკა დააგროვეს ამ მიმართულებით, უბრალოდ ისაუბრებენ და თავის გამოცდილებას მოგიყვებიან, რა იყო, როგორ იყო, სად ჰქონდათ პრობლემები და შემთხვევით არ დამიწერია წარუმატებლობის საიდუმლო, როგორც წესი წარმატებას წერენ. ჩემი აზრით გაცილებით მნიშვნელოვანია, რომ ვილაპარაკოთ და მოусმინოთ ამ ეტაპზე წარუმატებლობებს, ვიდრე წარუმატებლობას და ბევრი აკეთებს იმას, რომ ეს დაიხავოს აკის რაღაც ლექციებს და ცდილობს რომ ის ფორმულები მოარგოს მერე იმ ამბავს, რომ ხვალ ინვესტორს ხვდება სადღაც აქვე თბილისში და რაც ხშირ შემთხვევაში მცდარი, ანუ ქვედა დონის ეგეთ წვრილმა პრობლემებს, რომელიც ამ ყოფიერებაში და ამ სივრცეში ხვდება, ამის გააზრება და გაზიარება არის ძალიან მნიშვნელოვანი. არის ეგეთი მიდგომა, ასე რომ lean startup-ი, რომელიც გვეუბნება იმას, რომ რაც მე მოგიყევით, არ არის აუცილებელი, რომ პროდუქტი იყოს იდეალური, შეიძლება არ კონდეს logout-ი და Facebook-ით დალოგინება, მაგრამ პროდუქტი გაიშვა წარმატებულად და ამ მიდგომაზე ვილაპარაკებთ იმ ადამიანებთან, ვინც ეგ პრაქტიკაში განახორციელა და დარწმუნდა, რომ ეგ მართლა მუშაობს. რას ნიშნავს კარგი პროდუქტი და დღეს რამდენად რთულია ბაზარში შემოიტანო პროდუქტი, რომელიც ვინმესთვის იქნება საინტერესო და რაღაც რიგითი, მორიგი უბრალოდ ნიშნი არ იქნება, არაფრით განსხვავებული. პროექტების მართვა, რომელშიც ასევე გვაქვს პრობლემები და განსაკუთრებით თანამედროვე მიდგომები, ამხრივ, იმიტომ რომ ცოტა ტრადიციულ პროექტ მენეჯმენტს ასე თუ ისე ვსწავლობთ, სადაც გავწერთ გარკვეულ გეგმას და მე სამი თვე ვასრულებ და როგორც წესი დედლაინებში ვერ ვეტევით, აქ იქნება საუბარი თანამედროვე მეთოდოლოგიებზე. ინტელექტუალური საკუთრება, რომელიც აი იურიდიული მიმართულების ერთ-ერთი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი შემადგენელია და ბევრი ტიპი, რომელსაც ველაპარაკები მეკითხება რაღაცეებს ამ მიმართულებით, თუმცა მე ალბათ ყველაზე ნაკლებად ვარ ამ მიმართულებით კომპეტენტური და ჩვენთან არიან ხალხი, რომელსაც ძალიან დიდი კომპეტენცია აქვს და ისინი დაგვეხმარებიან, რომ ამ კუთხით ვიყოთ წელში გამართულები, დავიცვათ ჩვენი საავტორო უფლებები და ასე შემდეგ. ზოგადად რა არის ტექნოლოგიების მომავალი? საით მივდივართ, იმიტომ რომ ხდება უამრავი რაღაცა, ვერც კი ვეწევი. Facebook-ს რო ვთავ და დალაიქებული მაქვს ისეთი გვერდები, რომელიც ტექნოლოგიებზე წერენ, უკვე არც კი მიკვირს. რაღაცადმე რო ეწეროს, რომ დროის მანქანა უკვე გააკეთეს, რა ჩვეულებრივ ამბად გავატარებ ალბათ, იმიტომ რომ ინერტ გიჟური ტემპით ვითარდება ტექნოლოგიები, რომ ძალიან რთულია დაეციო და ყოველი ახალი ტექნოლოგიური რაღაც ნოუ-ჰაუ ხმის ახალ სივრცეს გარკვეული სტარტაპისთვის და გარკვეული ბიზნესის დასაწყებად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ ტრენდები და საით მიდის ეს ყველაფერი. როგორ ვიშოთ ინვესტიცია, რაც ალბათ ყველაზე მეტად გვინდა. გვექნება პრაქტიკული pitching სესიები, რასაც ეხა პატარა იმიტაციას ვაკეთებდით აქ, სანამ დავიწყებდით ამ ყველაფერს.
თუმცა იქ იქნება უფრო სერიოზულ დონეზე, უფრო დეტალიზირებული. მე და ახალხოლოდ მე დაგეხმარები თქვენ სტარტაპ გუნდებს, რომ კარგად დააწყოთ თქვენი პრეზენტაცია, სადაც მართლა ყველა ნიუანსი მნიშვნელოვანია, როგორც არსობრივად და შინაარსობრივად, ასევე ვიზუალურად, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, როცა აკეთებ სტარტაპის პრეზენტაციას. და რეალურად რომ მოემზადოთ, ანუ ერთია რომ კაი პრეზენტაცია განანახული ქონდეს, მეორეა რომ შეგეძლოს ინვესტორების წინ გამოსვლა და ძალიან დარწმუნებულად და თამამად თქმა, რომ თქვენ გჭირდებათ ეგ 100,000 და ზუსტად უთხრათ საწაიგოთ ამ 100,000 და რაში დახარჯავთ. ამას გავაკეთეთ ყველაფერს პრაქტიკაში და ამაზე ვიმუშავებთ. მარკეტინგი ასევე მნიშვნელოვანია, თუმცა სტარტაპს თავისი სპეციფიკაცია აქვს, გაქვს ცოტა ფული და ბევრი იდეა, და რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა მივუძღეთ ამ ყველაფერს, რომ სწორად ვიცოდეთ, როგორ უნდა იყოს მარკეტინგი იმ შემთხვევაში, თუ გვექნება უკვე ბევრი ფული. ამ ყველაფერს ვეცდებით, რომ გავეკვირდეთ და ბოლოს გვინდა გავაკეთოთ ეგეთი რაღაცა, დემო დღე. დემო დღე არის ეგეთი სტარტაპების ცხოვრებაში ეგეთი აპოკალიფსის დღესავით არის, ანუ დღე, როცა იკრიბება ყველა სტარტაპი, სცენაზე გამოდის, აქ როგორც წესი 5 წუთი და აკეთებს თავისი სტარტაპის პრეზენტაციას ინვესტორებთან. ვეცდებით, ბუნებრივია, რომ იყოს ინვესტორები, თუმცა ამ შემთხვევაში კრიტიკულად შეფასებაც თქვენი პრეზენტაციის იქნება ძალიან ძალიან დიდი ფიდბექი, რაც თქვენ შეგიძლიათ აიღოთ და რასაც ვეცდებით, რომ გავაკეთოთ და გამოვავლიოთ გარკვეული გუნდები, რომლებიც ყველაზე მომზადებულები და ტოპ გუნდები იქნებიან, და დამიჯერეთ, რომ იქ გამარჯვებულ გუნდებს მე უყურებ და ძალიან კარგად ვგრძნობ, ეხა რა დონეა ზოგადად ქვეყანაში, სამწუხაროდ არც ისე მაღალი, დამიჯერეთ, რომ გაცილებით მაღალი შანსი გექნებათ, თუნდაც აქ ჩამოსულ ინვესტორთან ნებისმიერ ივენტზე რომ გამოჩნდეთ, იმიტომ რომ საერთოდ ფონიდან გექნებათ საშუალება, რომ ამოიცილოთ და უფრო მეტი ყურადღება მიიპყროთ ინვესტორებს, რაც უფრო და უფრო რთულდება იმის მიხედვით, სად მიდიხარ, რაც უფრო განვითარებულ ინფრასტრუქტურაში მიდიხარ, სტარტაპ ინფრასტრუქტურაში უფრო მომზადებული გუნდებია და სულ უფრო და უფრო რთული არის, რომ იმათ სწორზე დადგე და შენც ისევე ნაირად იყო წარმოდგენილი, როგორც ისინი არიან. თუ ინტუიცია არ მღალატობს წესით, არის ბოლო სლაიდი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგესალმებით. ვეცდები ყოველ შემთხვევაში დავიწყებ ძალიან მალე და Facebook-ზე შეგიძლიათ ნახოთ, ეგეთი გვერდი არის Zoom Out-ი. შეგიძლიათ თუნდაც თუ გვერდს ვერ იპოვეთ ივენთის გვერდზე დაპოსტოთ და გეტყვით და მალე გავუშვებთ საიტსაც zoomout.g დომენზე, უკვალურად რამდენიმე დღეში გაეშვება, შეგიძლიათ საიტი შეამოწმოთ, ალბათ კაი წყარო იქნება, სადაც დავდებთ განაცხადს, რომლის შევსების შემთხვევაში და რომლითაც ჩვენ გადავწყვეტ ვინ იქნებიან ის გუნდები, რომლებთან დავიწყებთ მუშაობას და აქვე ვიტყვი, რომ საწყის ეტაპზე იმის გამო, რომ თვითონ სტარტაპ მიდგომაც ამას მოითხოვს, ალბათ დავიწყებთ ცოტა გუნდით შედარებით, რომ ჩვენც ვნახოთ პროცესში რა უფრო არის საჭირო, როგორ შეიძლება ყველაფერი გამეთარდეს და მე უკვე გავზრდით, გავაფართოვებთ ამ ყველაფერს. ხო, ანუ მე როგორც თქვი, იმაზეც ჩვენ ოკეი ვართ, რომ საინტერესო ტიპები თუ იქნებიან ლაინოთ, ანუ არა აუცილებელი გუნდის ფორმა ქონდეს, შეიძლება იყოს ინდივიდი, რომელიც ამბობს, რომ მე მინდა სხვა ადამიანები. ერთ-ერთი ამოცანა, რაც ჩვენ გვექნება, არის networking-ი, რომ ეს ხალხი ერთმანეთს დააკავშიროს, ესე რომ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც უნდა შეუძლია დაგესტრიგოს. ერთად თქვი ხოლმე. ეს პროგრამა ბოლოს რაც სლაიდზე ჩამოვყევი ფუნქტებად, თვითონ ეს კონკრეტული მონაკვეთი არის ერთვიანი, მაგრამ ზოგადად პრეაქსელერაციის პროგრამა არ თავდება რა, გუნდი რომელთან ჩვენ დავიწყეთ მუშაობას, ჩვენივე ინტერესში არის რომ მივიდეს რაღაც ლოგიკურ დასასრულამდე და შეიძლება იგი მას აღნიშნავს, რომ შენ აღარ გადიხარ დაუშვათ აქტიურ ტრეინინგებს, მაგრამ პროცესში ჩვენ ჩართულები ვიქნებით, ვეცდებით რომ მაქსიმალურად დაგეხმაროთ, ვეცდებით რომ ივენთები, რომელსაც გავუკეთეთ ორგანიზებას, დაგიძახოთ და ამაში ვიყო ჩართული. ანუ ეგ არის პროცესი, რომელიც დამთავრდება. ჩვენ მინდა რომ ბოლომდე გავყვეთ ამ გუნდებს იქამდე, სანამ არ მოწარმოებენ. ანუ არ არის მარტო ერთვიანი რა მაგის გამო. ოკეი, უკანა რიგებში არის მოდა ხმა ეთქო და შეკითხვა არა. ან ძალიან ბევრი ვისაუბრე და ანუ იგივე იმ ხოლმე და ანუ ის ყველაფერი იქითხა, რაც უკვე მინდა რომ შეგეკითხა.
Okay, ai, arăt, arăt, bă, ce gătim, arăt, ideea e cum am dat. Ai, arăt, bă, ai, bă, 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 partnerul tău e not good, scuze-mi să vii de tot ce s-a întâmplat, s-o halofi aia, dar tocmai ți-a dat. Isru, ce ai să-i să dăm ieri, dar am fost eu tare, e testi problemă, nu vezi, au slăbat unde gata, ce ai să-mi mauti spalbe, și au slăbat. Pe uri, iar ieri, sau chiar că te s-a lăsat și ideva tehnicuri tipi, alte tehnicuri tipi, nu se știe ceva, business tipi, dar să-i ceva. Da, și-am Ai, am avut ideea interesului, dar ok. Ai, am avut procesul și s-a nahauit, nu știu, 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 Hello, Sheila, but my friend, that's not my friend. Sheila, so I have to talk on this idea that it had to be created. Sheila, but what about the fact that this is not the time? Իմ շնորհիվ հետեւա ես ու իմ էտապիդան դագեխնարեւիտ ու վիդեո փոցին ծախուձեր ու նախոտ ռեալուրատ ռախտեբա դիդա քանե ծորիա ու արջիվեբա ռամես շեցուա քանե վալիդացիա գակետեբուլիա դա ասե շա Անու էտապս արաշ նշնալովա նիպիս մի Նշնալովա չեմի ազրիթ այ մե ռուսա ուկիտխեմոդ ինվեստորեպս ռա ուփրո նշնալովանի իդիա դունդի ეგეთ შეკითხვა მქონდა რომელიც უნდა წახედა და მეგონა რომ იდეა იყო უფრო მნიშვნელოვანი ყველა ინვესტორი მეუბნებოდა რომ ცალსახად უფრო მნიშვნელოვანია გუნდი ანუ ადამიანები რომელიც ამას აკეთებენ იმიტომ იდეა შეიძლება ნებისმიერ დროს შეიცვალოს და გუნდი არ იყოს სტაბილური თუ გუნდი დაეშალა პრაქტიკულად ყველაფერი იკარგება რა მაგალითად PayPal-ი უკავს ხშირად სანამ მიიღებენ ჯანდაბის სახით PayPal-ს ექვსჯერ შეცვალეს იდეა ზუსტად და მეორე გახდა ის რაც არის PayPal-ი დღეს ესე რომ გასილებ მნიშვნელოვანი საინტერესო ადამიანები მოვიდნენ და არ ქონდეთ თუნდაც იდეა ან უკვე გადაწყვიტონ ეს იდეა არ არის აქტუალური ვიდრე იდეა იყოს რაღაც პერფექციონისტული ერთ შეხედ და არ ეთიკას უკან რეალურად ხალხის ამბობს. მარტო იდეა ამ სტუდენტებს აქვს შესაძლებლობა აბრაზ ჩემეწილობის თუ სხვა სტუდენტებს. არა, უნებრივია რომ ჩვენ ვეცერთ თუმცა ყველა დიდი აუდიტორია ვისაც პირდაპირ მიგვიწდება ხმა არის იდეაული და თუ ვინმე მოა სხვა რატომაც არა ანუ რეაქსელერაციის იდეა არ არის ის რომ მხოლოდ გავაკეთოთ იდეა უნის სტუდენტებზე აქცენტი პირიქით რაც უფრო გავიცნობთ ვიმეგობრებთ ერთობლივად გავაკეთოთ ეგ ჩემი აზრით უფრო მეტი წარმატება არის ვიდრე ის რომ რაღაც ინკაფსულირებულმა პირიქით ვეცდებით რომ ბევრმა ადამიანმა გაიცნოს ერთმანეთი და უფრო ბევრი ადამიანი დაუკავშირდეს ერთმანეთს თუმცა ბუნებრივია რომ ჩვენ სივრცეში იქნება ან მაგ იქნება ყველაფერი ეს თქვენი თქვა რომ თქვენი აფერით ამ ინდივიდებს უკებს ამ პრეტენზიას თქვენ რაც მეც მოითხოვთ უკან თუ აი შეკითხვა მოდი პირველ რიგში თქვა რომ ალტრუისტული არ არის დახმარება იმიტომ რომ ზოგადად ქვეყნის ინფრასტრუქტურა ვითარდება იქეთ რომ ეს სტარტაპები არის აქტუალური და ილიას უნივერსიტეტი ყოველთვის ცდილობს რომ იყოს წინა ხაზზე ინოვაციური ტენდენციებს რაც ზოგადად არის. ანუ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, სულთა შინაარსობრივი კუთხით და საიმიჯო კუთხით ეგ ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება ალბათ დამეთანხმები უნივერსიტეტისთვის. მეორე, ამ ეტაპზე ზუსტად არ არის განსაზღვრული და რიცხვებში ჩამოწერილი თუ რომელი თუ რა იქნება ფორმულა, დაუშვათ მე ვითხოვ ამდენს შენითხოვ ამას. ეს ყველაფერი არის პროცესზე დამოკიდებული, იმაზე დამოკიდებული თუ რა იდეა არის. და ასე შემდეგაც ბევრ ამაზე, თუმცა ამოცანა ნომერი პირველი არის ის, რომ რეალურად დავდოთ success case-ი, ანუ რეალურად ყავდეს გუნდი, რომელმაც წარმატებას მიაღწია. ამის უკან ძალიან ბევრი რამეა, რაზეც ეგ დამოკიდებულია. მაგალითად, ჩვენ შეიძლება შეგვიძლია equipment-ი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია რომ მოგცეთ დაგეხმაროთ ან სივრცე ან კიდე რაღაც და ბუნებრივია, რომ ინდივიდუალურია ეს ყველაფერი და არის სანახავი ინდივიდუალურად ყოველ გუნდთან მიმართებაში. ამ შემთხვევაში ის პროექტი, რაზეც ახლა ვისაუბრეთ და რომელიც ეს ჩამოყალიბებული გულეთება არის სრულიად უფასო, უბრალოდ ჩვენ ვეცდებით რომ შევარჩიოთ საინტერესო გუნდები, საინტერესო ადამიანები. მეტი არაფერი. გავიცი პასუხი თუ ვერც ისე. მაქსიმუმ რამდენი გუნდი შეიძლება რომ აირჩიოთ?
მაგას ვნახავთ იქიდან გამომდინარე, რამდენი ბევრი საინტერესო გუნდი იქნება და რამდენი დაუცხრდება უარი რომ თქვათ. ანუ ქართული ესეზე პირადთვის საუბრობ. ჯერ ნახოთ მოდი რამდენი გუნდი ზის საერთოდ ამ დარბაზში და რამდენი შეასწავლოს იმ განაცხადს რომელსაც დავდებთ. მაგაზია დამოკიდებული მეცობა. შეიძლება იყოს იმდენად კაიდეები რომ ჩვენ თქვათ რომ ოკეი ეს ხალხი აუცილებლად უნდა იყოს თავიდან და პირველივე დღიდან და რატომაც არა. დამოკიდებულია და ამ პარამეტრებზე ესე რომ ერთ-ერთი რასაც ისწავლეთ თქვენ როგორც სტარტაპერები ნახავთ რომ წინასწარ ხისტად გაწერილი მიდგომები ხშირ შემთხვევაში არ არის მომგებიანი და მოქნილი და პროცესი უნდა მიხო ერთ-ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც სტარტაპერმა ისწავლოს ანუ მიდგომები ამ შემთხვევაში zoom out-ის და ჩვენი იქნება იგივე რაც შეიძლება სტარტაპს გარკვეულწილად zoom out-ის არის სტარტაპი ხო აკამდე არც კომია საქართველოს გავსიმოდები და ვწtildeობთ რომ პირველები ვიყოთ და ძალიან ბევრი რაღაცა არის ის ისე ტერიტორია რომელსაც ფეხჯერ არ დაგვიდგამს ხო ესე რომ ყველა მეერთად შეგვიძლია რომ ნახოთ და ვისწავლოთ თუმცა რაც უკვე ვიცით და რაც უკვე შეგვიძლია დაგვიზერდეთ არის ის გამოცდილება რომელიც მე რეგულირდებათ აქსელერაციის პროცესზე რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და პრი აქსელერაციის ფორმირება და სხვადასხვა ტექნიკურ დეტალებს ერთად ნახავთ ერთად დავხვეწავთ და მოხმელები ვიქნებით